ოთხი ახალგაზრდა დაკარგულია ტყეში და ჩვენ დღეს მივალთ მათ, რათა გავიგოთ თუ რა მოხდა სინამდვილეში. წარმატებულ ყურებას გისურვებ. ბუგა გაშენკა, ბრატიშკა, და ზუსტად აქ გვაქვს ჩვენი პატარა ბანაკი. Так, ერთი წამით, ერთი წამით. Так, ეს размытие вообще. Так, всё мшвенерия. Эс არის ჩვენი ბანაკი. Карები მაინც დავკეთოთ, შორდებო знаете, так რა მოხდება. Так, размытие вообще უნდა მოვაშოროთ. А, მოდი ეს დავაყენო ნულზე. Хо, всё мшвенерия. Ай, 4 ახალგაზრდა რომელიც არის კერდა იყო დაკარგული. Хо. Эс არის ის, ვისაც აბრალებენ. Ეს გვაქვს მткиცებულება ჯერჯერობით. Კარგი, აქედან შეგვიძლია ვნახოთ ჩვენი დაყენებული კამერები თუ სად დავაყენებთ, მაგრამ ამას ახლა ერთად ავირჩევთ. Так, აკარაფერი გვაქვს, დრონი გვაქვს. Так, რა უცნაური ხმებია. ეგრევე ცოტა არ იყოს და უკვე გვიჭერს ერთ ადგილას. Так. Опа, ხაფანგაძეები. А, блин, рату аравихе. Всё, что ли? Так, патрикები გვინდა უცილებლად დაგვჭირდება, იმიტომ რომ გავდივართ სანადიროთ. Мзад хар, хо, братуня. Так, როჯერ რატო შევამოწმე? Да, карги, карги, მიხვდი რომ არაფერია საინტერესო. Так, აქ გვაქვს რამე არა, აქ გვაქვს რამე არა, აქაც თუ გვაქვს რამე არა, აქაც არაფერი არ გვაქვს. Так. Ахмебия, блин. Так, карта გვაქვს, ეს გვაქვს, ტყუები გვაქვს. Блин, ესე მალი რატო დაბნელდა? Так, ეხა ხო არ გავიდეთ ამ სიგნალეში, ფანარი გვაქვს. Блин, ამაგარი ის მქონია, ხო? Так, ხო არაფერი გამოგჩა. Ара. Ай, თუ არ გამოგჩა. Так, табზე გვაქვს, თუ Q-ზე გვაქვს ყველაფერი. ოკეი. Да, карги батоно. Ак რა ხდება? Аптечка, ყველაფერს ვიღებ, вообще ყველაფერს ვიღებ. Акაც მიასა. Так. Окей. ეს ავიღოთ. ეს პატრიკებიც ავიღოთ. Так, აქ ლეპტოპზე. Ჩენდაბა. Карта გვაქვს. Უნდა მივიდეთ გზის მხარეს. ჯანდაბა. მაშინებს ეს ხმები. Так, აქ ვიღაცა ცნობე ბაზა, თუ რა ბაზარია? Блин, რაღაცნაირად არ მოდი ესე უქნათ, მე მგონი ჯობია ხო მაინც. Размытие იყოს ესე. Хо. Блин, ცოტა არ იყოს მეშინია ისე, ბრატიშკა, სიმართლე რომ გითხრა. Так, ზევით ავიდეთ, პირდაპირ წავიდეთ. ხორცი უნდა დაუდოთ, სავარაუდო და ხაფანგი. ეს რა არის? Блин, რატომ გონია რომ ვიღაცა მოძრაობს ჩემთა ერთად? Карги არაფრის გვეშინია. Ах ты, сука. Блин. Эй. Так, карги, მთავარი გზაზე გავიდეთ. А, გზა არის, ხო ეს? კი ბატონო. Так. А კიდე სახლები უნდა იყოსო. სხვა ლაგერები, სხვა ბანაკი ასე ვთქვათ. Опа, მე მგონი რაღაც არის. Ай! Არის კონტაქტი. Деревня Граншман. Карები უნდა დავკეტო 100%. Окей. Савараудот, ჩემი აზრით, აქ იმყოფებოდნენ. ეს ჩვენი ახალგაზრდები. გიტარა დაუტოვებიათ, სნიკერსი და ასე შემდეგ. ტყუები აქვთ, კარგია. ტყუები დაგვიტოვეს.
კიდე რა დაგვიტოვე საინტერესოდ ჯერჯერობით სამწუხაროდ არაფერი. აპტიეჩკა, ბლინ, ამდენ ბენზინი. აპტიეჩკა, ой. დაბი შეგვიძლია ნახოთ. აპტიეჩკა 4-ზე გვიყენია, ხო? 4-ზე. მაიცა. აპტიეჩკა, ვაიმე ამას რატო აწუბები? აპტი, აა, რა, აპტიეჩკა რომელზე გვიყენია? Так, бензини раши дамჭირდება, ძალიან მაინტერესებს სიმართლე რომ გითხრა. Кай, ами арагит виарот. Ар ვიც манქნისთვის ვითომ დაურჩაურზებით? А, კიდე ერთი სახლია? Мар ჯერ მოდი აქეთ მივიდე. Вах! Ара! Так! Так, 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 так. Так, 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 сахше видит, сахше видит. Вигацас. Вигацам хапанги дадоманд. Рац момент арасасия моно иго. Аптечка вигот. Всё. Швенирия. Швенирия. Так, а име ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აქ ვიღაცა ცუდროჟას აუცილებლად ნახავთ. Амитомац მე მგონი უბრალოდ დროა გავიდეთ ბრძოლისთვის. Უბრალოდ ეს ღამე ძალიან ძალიან უცნაურია. Так, ნიშნავს იმას, რომ წყნარაც უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ხაფანგებია ყველგან მიგდებული. Карги, მე მგონი დროა უკვე ჩავიდეთ ნელ-ნელა და დავდოთ კამერები. Камерები დავაყენოთ ნენელა. Так, карги. Окей. А если ჩავიდეთ ნენელა ქვემოთ, შუა ტყეში. Ах, არ ამგონია იყოს ეს ჩემბლერე. Так, სადღაც აი აგრო დავდოთ რა მოხდება. Ара, თუ უფრო ქვევი ჩავიდეთ. Во-во-во-во, ბაძინო ისა. ხო, ну რაღაცები გავხსენი. Карги, გასაგებია, карგია რომ რაღაც რაღაცები გავხსენით. Радган. Мере картит адвилат მივაგნებთ ხოლმე. Так, ჩვენი ლაგერი. Ята сука. Так, хма гайгоне, ხო? Мец. Ეს რა არის? Сра чем да ба? Блин, арафери деус. Блин, зливс гатенда, рац маме ძალიან მაგარია. Фуф. Цода დაუწყნარდი სიმართლე რომ გითხრა. Так, სადღაც ზევით რატო ავდივარ, არ ვიცი. მაგრამ მე მგონი, აი აქ დავაყენებ ერთს. ისე кай სასტრიმო სათამაშო კი არა, იცი მე მგონი. Так, ერთი აქ იყოს მაინც. Так, ზევითა ვიდეთ. Майсе. Ара, აქ რა გვინდა? Აქ ძალიან ძალიან შორს მოведით, მე მგონი. Кай, ქვემო ჩავიდეთ. ტყეში, ტყეში, შუა ტყეში იქნება ქვემოთ, აქ არ ამგონია იყოს. Амас тан თავისი ლაგერიც აქვს სადღაც, გაიგე? რაც მომენტ უნდა უცნაურია. Блин, ქვემოთ უნდა ვიარო და რატო დავდივარ ზემოთ? რაღაცა ვერ გაუგე, იცი სიმართლე რომ გითხარ, ანუ იქიდან აა, აი, აი ესე უნდა ვიაროთ სულ. ქვემოთ. კი ბატონო, კარგი. აი ესე ვიაროთ. Ай се. Опа. Швенирия да. Шуаши минда и сагац ай эсе ро цавидет. Ай кай адгилия, ицი მეგონი ეს. Ай ამ ტერიტორია. Лято сука. Так балахებში აზრი არ აქვს რომ დავდოთ, იმიტომ რომ
Мегони убралт азар я ракус. Да ирти аге ай садгац. Садгац албат. А, ах, так и не були вокс, хо? Карги, машин хапангеби гуинда. Садари хапангеби. Аге хапан. Ау, сами хапанги вокс, у. Так, моди ирти хапанги, ах, да удот. Да хорци садари, хорци, хорци. Хорци садари, блин. Хорци хома уйгет, то. Мегада уйби хорци... А, аги мяса. Хомере? Хорци минда, блин. Так, рагац верга уйге. Хорци, аки ан рогуран на му уйго. Инверт аршимак хорци. Ту чер камере би унда даудоро адгилим конес. Блин, карги. Карги батоно. Эти камеры ак даво кенот та. Ау эс заан акет амо веди, маграм кай иго сакет. Болу камера макс чандаба. А, ну ак чвен, чвени банак я, маграм айнс игос. Так, арам гония, и все, если мартла гитхра, арам гония, ру. Хорци. Майнц вервире, пицы хорц, ратом газ. Ратом газ хорц вервире, да, куда дауте сакет. Машин там вот и все хапанг там, мы гони хапанг с унадавай, хапанг с унадавай чилот. Да, тут он дай деба. Савараудот, хо? Сасидаригит. Санам бардагам, да, упехам деба, рогорц, хтеби. Так, сади ко хапанги. Аге хапанги. Чтобы подобрать, чтобы положить... А, он давач ирод, блин! А дебили вар. Карги, эрти хапанга дзе гвакс. Эрти хапанга дзе гвакс. Модик иде аке даудот. Капкан. Так, швениерия. Да, месаме садаудот, месаме. Месаме киде сагац... Аяк, аяк. Уч велиц амуа. Все, хо? Дрони аргуинда и яраги гвакс. Эс арвиц идеяши рашеба. Кай, эс арвиц рашеба. Так, камереби гвакс, лагери гвакс. Таус угрызнув, то мы гоник аргат. Да, лагерь конда чвент и никит. И китам харес. Тиях, агер гокс лагерь. Там вот ехал лагерь сюда, убралот давел. Убралот давел тут чуть улика родис мова. Санты диме димоксон марта мова. Ах, мы бия, пичо. А ну, хо, рагаца, игрызнув, и си смерт. Смотри, он говорит, хорошо, это себе играть снова. Садико из лагеря, блин. Вау! Тут-тут-тут хна! Тут-тут-тут хна! Майца, да блин. Тут-тут-тут к нараду. Красакете. Тут-тут-тут к нараду. Сисус хледа, калда. Хапанг шича до пехи. Так. Эрц амит, первая камера. Ирул камера стани, хоть и генерат, и хеда ухапанги. Так, пирул камера, саджан да башияру.
აუ ჩემი დედა ერთი წამით რა ხდება? მიხატავდი ხო? ბლი მაშინებს ეს თამაშიც მომას ვისავარ. Чё, бля? Хапан... Хап... А-а-а-а! Так, сука. Блин, братишка, меши не отсюда ти. Дагам да. Рада увис роли. Карги. Карги. Чё на рапрыз гвешиния? Да блин! Эти цамит мадрови арварджер взад. Ори цамит мадрови. А? Чё за херня, бро? Чё за херня? Вици, вици, я хайма си захеро цадио, мара цава лори цами мадрове. Алба ти сари, хо уброд мгелия. Ай. Албат мгелия да иха мазби повнит. Так. Кай, я равен арарит, амуди. Мюди варт. Сад мюди варт. Хап. Чё, охренел, сука? Ой, блин! Блин! Ай, чё? Камера! А ты охренел, сука, э! Эй! Кащай! Кащай, без... А, сука! Чё, охренел, сука, вообще? Куда сработать, братишка? Тет-тет-тет! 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 Катенда! Герда тендеба! Чё, сицот схлек, схрас рагац, амас. Цхоуре баши верасодес вер муклау. Мем гони. Аге хапанги турме. А, ра, кара ухия, бичо. А, кара ухия. Аба сада иго. Ай! Блин. Карги. Швидоба. Хорци гуинда, меуре лагери гуинда, ро? Аге меуре лагери. Так, хорци гуинда мети. Уеби гуакс. Уеби гуакс, рогорт шанс там беури. Убрал тарвицы. Рогура укой, там тактика. Саду на мудзебнут. Даначени исени. Хорце бида аси шемдек. Кто бираши есакме? Церан хогатенда, блин. Церан хогатенда.
Так, მიყვები ჩემ დაყენებულ კამერებს თანაგერ. Камера авигот. Упс. Камера авигот. Иде данчен камера. Да блин! Схват შორის ონლაინიც არის ეს სათამაშო. Так, მეორე კამერაც ავიღოთ. Семот хари. Так, ეს кай იყოს აქ. Так, ზემოთ იყო. Садгац აქ არის. Маги сахли садари, ай гари китва. Маги сахли унда иго садгац. Логова. Так, акет ху арари, имторо хмеби акедан иго. Ара. Куилат моведит акет. Аучим. Так, а гуакс хапанги. Хапанги, а гуакс, магам. Ам хапангзе ратунгац ар мудзроубс, хо? Цудава курдис. Цота сашинелат давдет. Эс хапангеби, имторо блин, майс пирвел артват, братишка, акс да, акс, ак да. Гамоцилеба. Гамоцилеба чере ар гуакс. Чирчирубит гамусли баргокс, мам рагат сахли унда виқидот, ро? Беври, беври хапангеби даудот. Мара саджан да башил нам нахо беври хапанги. Дрон. Дрони рогору на укна ава мушао. Так, швидат. Раме диди сахли гуинда, блин! Скалши роча уйдем, он куда би? А, ара. Оп. Опа. Раме ахали из гуинда, банаки гуинда, ро хорци в кнат. Маграм иси звисиру, ак садгац мозраобен, ици цховелеби. Эз нишан симазром шегвидля цховелеби моуклад. Та авагроуд залиян, залиян, залиян беури хорци. Магам джерджеру битерти цховели цвернахет сам цухарот. Туда во пиксирепт. Так, выпускник, как отсвиповый траваца, их схват гильяхо. Туак моводит и сел. Ара, марацан кхэму таварт. Чё за херня, броу? Ай! Сховели вахсенекта. Эй-эй-эй-эй-эй-эй-эй. Сатавида. Эй. Швидат. Так, арги, ай турме хорт сайдан уйгебт, братишка. Швениерия, хорти гвакс. Картац гаухсени. Ра. Чё-то... Цё-то да забыло баскусом, братишка. Шенскен? Блин! Да забыл оба скурснов. Сашин лад. Блин, сунгун я руби гацамом зел сукан. Рагаца банак и гвин. Рагаца банак и гвин да уцеп. Мегони я сатама шо проса стримува. Так, если не аргуинда.
Блин, ай хапангебис, садуна нахо. Савараудот садгац ахал банакши виполнит, хо? Имас. Хапангеби уна моуцебнот, эгерти. Меуре киде гвамеби унда унахот киде. Магам симартле гитха ме упро исминда, раквия. Пинчарис, сейчас. Чё за херня? Это сейчас, Чарис. Садгац банаки, я савараудот. Садгац акуна икос банаки. Эс иллюзия тут сахли икит. Так, идерти из гаухснат. Окей. Так, их арикнем вас сахали. А у моды паре мау видят, их не пагу на ход рагаца. Фу, сука. А их моме чвена мол рагаца арис. Ту убрал от гзаары. Ара убрал от гзаары, мем гони. Да блин! Здесь хме би заан заан рагац на ирия. Ах! Ой, меру курши машинда! Ой, меру курши машинда! Чандаба! Так, братишка. А? Ау, ритве сори мек иде. Ра! Хмерту чему, ты дихани ар митамаши, эсет сатамашоро, а эсет давидзабо, охонду мартла. Ай мартла ма... Мартла. А? Чё? Так, Арвичи, братишка, крах тебе, маграм. Дрозе у нас не видит, чем има сан. Банактан. Бнел деба. Ансхо банаки минда. Аге банаки, цлиус. Цлиан. Банаки. Банаки. What the fuck, да кети лия. Цигни, мигни, армида, драгац хорци минда. Ара! Блин! Ау! Так, аргайте еще. Шуидобом. Вах. Так, ама свер вигеп. Эса вигет. Эса рвицират минда. Хапангеби минда. Беури хапанги минда. Гитара ар минда. Ра пазария эс. О, туеби ей. Туеби кайя. Так, имедия есть ими сахали арари, хо им бигфутис. Имедия шукзи армудис, цесит. Мра ахлуски яры. Аура свагетип. Савараудо так и свенебден исини. Патрикеби. Савараудо цадра так и свенебден. Вай. Так, верга болгарит. Мешиния!
მართლა მე შინია და რა გავაკეთო. აგე ფიქფუკა. ვა, სუკა, შემთხვევით გავისროლე, შემთხვევით გავისროლე. შემთხვევით გავისროლე. სახში ვარ? არა. так. აქე უნდა გვიძებით. ბიჭო, მოდი ჩემთვის შევხედავე. აგე მე. და ეხა უკნიარო და მესიოს. დააგწავეთ ის სახში. блин просто იცი რა რა ვერ გავიგე აი ამის სიცოცხლეს დააკვირდი просто აი რამდენია ხო თითქმის და 1000-მდე აქვს სიცოცხლე მიუხედავად იმისა რამდენჯერ ვესროლე მე უფრო ვფიქრობ ეგ სათამაშო არის სასტრიმო და უნდა გადავიღოთ რომ მოუკლათ ეს ვიღაცა ეგეც ხზე როგორ უნდა მოუკლათ ხაფანგები გვინა ბევრი ბევრი ხაფანგი და ბევრი ბევრი ხორცი ძალიან ძალიან გაიწელება, მინდა ვთქვა ეს გეიმპლეი მე გული დამეთახვები, ხო? რადგან რადგან მეშინია კი არა და უკვე რა დრის მეშინია კაც ხوار გადაობ. ბლინ. უპ უპ უპ. ეი! მე და მესია. What the fuck? What? Чемешви? Пойми. Да что за херня? Модиак. Сацавида. Хуархатов. Да, карги. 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 Тац. Тацнарди. Аптека. კამერაში ვნახე როგორც დამესია, ბლინ არ დაწეხანავთ ხუმ მაგ და ყველა რაღაცა. так, ბრაჭიშკა, კაი, ვაღიარებ, ცოტა დაძაბული და დაძაბულად გრძნობ თავს. მაგრამ შე თუ მოგეწონა ეს გეიმპლეი, აუცილებლად დაალაიქე და ღამე გავსტრიმოთ ეს სათამაშო. так, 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 რას ვაკეთებ? ღამე გავსტრიმოთ ეს სათამაშო, რამოდენიმე საათი სანამ არ მოკლავთ ამ big foots. ერთად ავაგროვებთ ამ ყველაფერს და ასე შემდეგ. მე კიდე დროები დაგემშვიდობები. თავარია იცი რა? თავარია ბიგფუტი გავნახეთ და ის მართლა არსებობს. ის მართლა არსებობს. ის მართლა არსებობს. კარგი ბრაჭიშკა. ჩაგეხ ჩაგეხუტე გაკოცე. მაგიყვანე ხელში და ვიტირე. დროებით ბრო. თავს მიხედე. იუფ.